ქალაქშია, იქნებ ვინმე მაჭმევდეს. იქ ვარ შედა ოფიციანტ. მე ძახტით? კი, შეიძლება რა მეგემრიელი შეგიძლია მაჭამოთ? კი, შემიძლია ადგილზე მოგიმზადოთ. აჰა, ახლა რას მიერთმევთ? შენ წარი კანთა მიმო მიმზადებს. შევწვეთ ქათამი. შენ წარი ქათამი მზადარი. პური, პომიდორი, ხორცი, ყველი და კიდევ ერთი პური. პური, ხორცი, პომიდორი, ყველი და კიდევ ერთი პური და მზარეულის. ესე ჩენი ბურგერი.